Sarchano campania aktiv fazaši šetis kartuli otneba demokratiuli sakartvelos Kutaisis mirobis kandidati Josep Khakhaleishvili majoritari deputatobis kandidat Zaza Lominadzistan ertad Kakhianouris da gamarjobis olkis amomrchevels shekhvda. Shekhvedra kitkva pasukhis rejimshi tsarimarta. Mosakhleoba mirobis kandidatisgan sarchano programis prioritetebis shesakheb detaluri informatsia miigo. Adgilobrivebis chartuloba sarchano kampaniis mimdinareobashi sakmaod maghalia. Shekhvedraze saubrobnen უბნებში არსებულ გადასაჭრელ საკითხებზე, თავად ქართული ოცნების მერობის კანდიდატი გამარჯვების შემთხვევაში მზადაა ქალაქში არსებულ გამოწვევებს უპასუხოს. კახიანოურისა და გამარჯვების მუნიციპალიტეტის მოსახლეობა შეხვდით, პრობლემები განსხვავებულია, თუმცა იგრძნობა მოსახლეობის აქტიური ჩართულობა, ძალიან დიდი ინტერესი იყო შეხვედრებისადმი, იყო კითხვა-პასუხის რეჟიმი, მოსახლეობას გავაცანეთ, ჩვენი სამოქმედო გეგმა გავაცანეთ, ჩვენი პროგრამა იყო ძალიან ესე ვთქვათ აქტიური ჩართულობა მათი მხრიდან და ვისაუბრეთ იმ გამოწვევებზე და იმ პრობლემებზე, რომელიც გარკვეულ უბნებში არსებობს. მოსახლეობა ძალიან აქტიურობს აღნიშნულ შეხვედრებზე, რაც მისასალმებელი არის, რაც იძლევა ძალიან კარგ შესაძლებლობას იმისას, რომ მივიდეთ უფრო ახლოს მათთან, ვისაუბროთ არსებულ შესაძლებლობებზე, არსებულ გამოწვევებზე და დარწმუნებული ვარ, რომ ასეთი აქტიური შეხვედრების ფონზე, ასეთი აქტიური ჩართულობით ჩვენი მოსახლეობის მხრიდან შეგვექნება პოზიტიური შედეგი და გვექნება წარმატებული საარჩევნო კამპანია. სოსო ხახალეიშვილს ვიცნობ, მაგის მშობლები ჩემი ინსტიტუტის ამხანაგები არიან, ძალიან კარგი პიროვნებაა. სული და გულით ვერცდები მის პათოსს, მის შემართებას, მის ყველაფერ ღირებულებას ვითვალისწინებ და ხმას და მივცემ ნამდვილად. ხმას დაუჭერ, რადგან ის ჩვენ ქუთაის, ჩვენ ქალაქს აყვავებს, როგორც თვითონ დადოპირობა და მეც ასე მჯერა. პრინციპული იქნება და მე მაინც ვფიქრობ, რომ მას ძალიან უყვარს ქუთაისი. იცის მან ქუთაის რა სჭირდება, როგორ შეიძლება შევხედოთ, მიუდგეთ, რა პრობლემა აქვს და საკითხები როგორ მოგვარდეს. ვფიქრობ, რომ ხილსების კაცი არის და ის ხილსეულად გააკეთებს ამ ყოველივეს. და ამიტომაც მისი პლატფორმა